9 სექტემბერს ცენტრალური ევროპის დროით დაახლოებით 11 საათსა და 30 წუთზე პოლონეთის მტკიცებით მის საჰაერო სივრცეში დაახლოებით 19 რუსული დრონი შეიჭრა ბელარუსის ტერიტორიიდან, რომელთაგან რამდენიმე პოლონეთის სამხედრო ძალებმა ჩამოაგდეს. Mamy do czynienia najprawdopodobniej z prowokacją na dużą skalę. What is clear is that the violation last night is not an isolated incident. Could have been a mistake, but regardless, I'm not happy about anything having to do with that whole situation. თუ ამაში რუსეთის მონაწილეობა დადასტურდა, ეს იქნება მსგავსი მასშტაბური შეტევის პირველი შემთხვევა ნატოს წევრ ქვეყანაზე. მაგრამ რატომ პოლონეთი არის თუ არა ეს მორიგი პროვოკაცია რუსეთის მხრიდან, რომელმაც შეიძლება უკრაინის ომში ნატოს ჩართვა გამოიწვიოს? ამ ვიდეოში სწორედ ამას განვიხილავთ, ამიტომ შემოწმე ხარ თუ არა ჩემი გამომწერი და დავიწყოთ. მე ქეთევან ჭინჭარაძე ვარ, ეს კი დამოუკიდებელი ანალიტიკური ინიციატივა ცნობისთვის. ყველაფერი მაშინ დაიწყო, როცა რუსეთმა დასავლეთ უკრაინაზე დრონებითა და რაკეტებით ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური შეტევა განახორციელა. უკრაინის საჰაერო ძალების ცნობით რუსეთმა 9 სექტემბერს ღამით გაუშვა 415 დრონი და 43 რაკეტა, აქედან ერთი ბალისტიკური. თუმცა როგორც ვარაუდობენ, 20-მდე დრონმა ბელარუსის გავლით პოლონეთის ტერიტორია გადაკვეთა, რითაც საფრთხე შეუქმნა პოლონეთის მოქალაქეებსა და ინფრასტრუქტურას. რეაქცია ვარშავაში იყო ხისტი და მყისიერი. პოლონეთმა გააქტიურა საჰაერო თავდაცვის სისტემები, გაგზავნა სამხედროები აღმოსავლეთ საზღვარზე, დახურა აეროპორტები აღმოსავლეთ ნაწილში და დღემდე ჩაკეტილია პოლონეთ-ბელარუსის სახმელეთო საზღვარი. ამ პროცესში ჩაერთო ნატოც, მობილიზდა პოლონური F-16-ები, ჰოლანდიური F-35-ები, იტალიური AWACS-ის სადაზრო თვითმფრინავები, ნატოს საწვავის შევსების ავიაცია და გერმანული პატრიოტების საზენიტო სისტემები. ამოქმედა ნატოს ქარტიის მეოთხე მუხლი, რომლის ფარგლებშიც შეიკრიბა ნატოს ჩრდილოატლანტიკური საბჭო და გამართა საკონსულტაციო შეხვედრები. მეოთხე მუხლის მიხედვით, თუ რომელიმე წევრი ქვეყანა თვლის, რომ მისი ტერიტორიული მთლიანობა, პოლიტიკური დამოუკიდებლობა ან უსაფრთხოება საფრთხის ქვეშაა, მას შეუძლია მოითხოვოს ყველა მოკავშირის შეკრება. ეს მუხლი არ გულისხმობს ერთობლივ ავტომატურ სამხედრო პასუხს, რასაც მეხუთე მუხლი გულისხმობს, არამედ უზრუნველყოფს საფრთხის კოლექტიურ შეფასებას და გადაწყვეტილებების შეთანხმებას კრიზისულ სიტუაციებში, სანამ საქმე სამხედრო მოქმედებამდე მივა. მეოთხე მუხლი სულ 8-ჯერ არის ამოქმედებული ნატოს ისტორიაში. ერთ-ერთი წინამაგალითია 2020 წელს თურქეთის მიერ მოთხოვნილი კონსულტაციები თურქის სამხედროების დაღუპვის შემდეგ, სირიის რეჟიმისა და მისი მხარდამჭერი რუსეთის ავიადარტყმების შედეგად იდლიბის პროვინციაში. ნატოს მეხუთე მუხლი, რომლის მიხედვითაც ალიანსის ერთ წევრ ქვეყანაზე თავდასხმა ითვლება ყველა წევრ ქვეყანაზე თავდასხმად, ამოქმედებულია ისტორიაში მხოლოდ ერთხელ, შეერთებულ შტატებზე 11 სექტემბრის ტერაქტის შედეგად. უნდა აღინიშნოს, რომ პოლონეთში მომხდარი ინციდენტი რუსული ტექნიკის სხვა ქვეყანაში ჩამოვარდნის პირველი შემთხვევა არ ყოფილა. მაგალითად 2025 წლის თებერვალში რუსეთის დრონები მოლდოვასა და რუმინეთშიც ჩამოვარდა, როცა მოსკოვი შავი ზღვის მხრიდან ცდილობდა აღმოსავლეთ უკრაინაზე თავდასხმას. 2024 წლის მარტში უკრაინაზე მასიური სარაკეტო თავდასხმის დროს რუსულმა რაკეტამ პოლონეთის საჰაერო სივრცეში შეაღწია, რის შემდეგაც პოლონეთმა F-16-ის ტიპის გამანადგურებელი თვითმფრინავები გააქტიურა. 2022 წლის ნოემბერში კი პოლონეთში უკრაინიდან შეჭრილმა რაკეტამ 2 ადამიანი იმსხვერპლა. თუმცა მაშინ მტკიცებულებები საკმარისი არ აღმოჩნდა რუსეთის დასადანაშაულებლად. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს არც ერთ ჯერზე არ უღიარებია მსგავსი ინციდენტების მიზანმიმართულება, პოლონეთისათვის ეს ქმედებები არასდროს ყოფილა შემთხვევითობა. ამიტომ ვარშავა დიდი სერიოზულობით ეკიდება თავდაცვის გაძლიერებას და 2025 წლის მონაცემებით ის სამხედრო დანახარჯებით მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებით ერთსულ მოსახლეზე პირველ ადგილზეა ნატოს წევრ ქვეყნებს შორის. განსაკუთრებით რთულია პოლონეთის საჰაერო სივრცეში არა ერთი ან ორი, არამედ 20-მდე რუსული დრონის შეჭრის შემთხვევითობის დაჯერება. If these were accidents, why not immediately acknowledge them and apologize? We have given Russia a pass in the past in such circumstances. ამიტომ ბევრი მიიჩნევს, რომ რუსეთი ახლა შესაძლოა ნატოს ძალებს გამიზნულად ტესტავდეს.
პოლონეთს დიდი ხანია პრობლემები აქვს აღმოსავლეთ საზღვარზე. ხელისუფლება უკვე რამდენიმე წელია საუბრობს რუსეთიდან და ბელარუსიდან მომავალ ჰიბრიდულ საფრთხეებზე, რასაც ცდილობს ეფექტურად გაუმგლავდეს. ჯერ კიდევ 9 სექტემბრის დრონების ინციდენტამდე პოლონეთს უკვე ჩაკეტილი ჰქონდა საზღვარი ბელარუსთან, რადგან 12-16 სექტემბერს რუსეთსა და ბელარუსს შორის ერთობლივი სამხედრო წვრთნები ზაპად, ანუ დასავლეთი 2025 უნდა ჩატარებულიყო. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, ბელარუსთან ერთობლივი სამხედრო სწავლების ფარგლებში რუსეთმა ბარენცის ზღვაზე ფრთოსანი რაკეტები გაუშვა. ბელარუსის ცნობით კი სწავლებაში მონაწილეობდა დაახლოებით 7000 ჯარისკაცი, მათ შორის 6000 ბელარუსი, ხოლო 1000 რუსი. თუმცა ვლადიმერ პუტინის თქმით, ეს რიცხვი 100000 უტოლდებოდა. უცნობია, რატომ არის ასეთი აცდენა რუსეთისა და ბელარუსის მიერ დასახელებულ რიცხვებს შორის, განსაკუთრებით მაშინ, როცა ბელარუსის ამჟამინდელმა თავდაცვის მინისტრმა ვიქტორ ხრენინმა სიამაყით განაცხადა, რომ მონაწილე ჯარისკაცების რიცხვი მხარეებმა მიზანმიმართულად შეამცირეს აღმოსავლეთ ევროპაში დეესკალაციის მიზნით. ხრენინმა ისიც დაამატა, რომ წვრთნების ძირითადი ნაწილი ქვეყნის აღმოსავლეთ საზღვრიდან ცენტრალურ ნაწილში გადაიტანეს. მეტი გამჭვირვალობისთვის კი პირველად ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში დამკვირვებლებიც მოიწვიეს. მიუხედავად იმისა, რომ ამას ვენის დოკუმენტი არ ავალდებულებდათ. წვრთნებზე დასაკვირვებლად შეერთებულმა შტატებმა გაგზავნა სამხედროები, მაგრამ თავდაცვის მინისტრმა ნიშნის მოგებით აღნიშნა, რომ ეუთოდან მხოლოდ ერთი ადამიანი ესწრებოდა. წვრთნების ღიაობის მიუხედავად, ვიდეოს ჩაწერის მომენტში პოლონეთს ისევ ჩაკეტილი აქვს საზღვრები ბელარუსთან, წვრთნების დასრულების შემდეგ კი როიტერსის ცნობით პოლონეთმა დრონების გაზრდილი აქტივობა დააფიქსირა აღმოსავლეთ საზღვარზე. პოლონეთს უნდობლობის მრავალი მიზეზი დაუგროვდა ბოლო წლების მანძილზე. მაგალითად, 2022 წლის თებერვალში რუსეთმა და ბელარუსმა უკრაინის საზღვართან ფართომასშტაბიანი წვრთნები ჩაატარეს სახელად მტკიცე კავშირი, რასაც რამდენიმე კვირაში უკრაინაში ომი მოჰყვა. ეს კი წარმოშობს ეჭვს, რომ ზაპად 2025 არა სწავლება, არამედ რაიმე უფრო დიდი მოვლენისათვის მზადება შეიძლება იყოს. ამას ემატება პოლონეთისა და ბელარუსის საზღვარზე არსებული საიმიგრაციო დაძაბულობა. 2021 წლიდან პოლონეთის მთავრობა ლუკაშენკოს ადანაშაულებდა მიგრანტების კრიზისის ხელოვნურად გამოწვევაში. ვარშავის მტკიცებით, მინსკი დევნილებს აფრიკიდან და ახლო აღმოსავლეთიდან სპეციალურად იწვევდა ბელარუსში, ევროკავშირში მარტივად გადასვლის ცრუ დაპირებით. ბელარუსმა გაამარტივა სავიზო წესები, დააწესა სამოგზაურო პაკეტები და სახელმწიფო ავიაკომპანია ბელავიამ გაზარდა ფრენა ახლო აღმოსავლეთიდან მინსკის მიმართულებით. ეს ევროკავშირმა ბელარუსზე სანქციების შესამსუბუქებელ შანტაჟად და ჰიბრიდული შეტევის ფორმად აღიქვა, რომლის შედეგადაც ასობით მიგრანტი გაიჭედა პოლონეთის საზღვართან, ხშირ შემთხვევაში მძიმე პირობებში. პოლონეთმა საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა, საზღვარზე კედელი ააშენა და დაახლოებით 12000 ჯარისკაცი გაგზავნა, რამაც გამოიწვია ძალადობრივი შეტაკებებიც. იმ დროინდელმა პრემიერ-მინისტრმა მატეუშ მორავეცკიმ ლუკაშენკოსთან ერთად მისი მოკავშირე პუტინიც დაადანაშაულა ხელოვნური კრიზისის შექმნაში პოლონეთის საზღვარზე. უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ 2022 წლის თებერვალში ბელარუსსა და პოლონეთს შორის დაძაბულობა კიდევ უფრო გამწვავდა, რადგან შეცდომაში შეყვანილი ლტოლვილების რაოდენობა კიდევ უფრო გაიზარდა. თუ 2022 წელს დაახლოებით 16000 შემთხვევა დაფიქსირდა, 2023 წელს 22000-ზე მეტმა მიგრანტმა სცადა პოლონეთის საზღვრის გადაკვეთა. ამასთან ერთად ბელარუსმა ადგილობრივი პოლონური უმცირესობის წინააღმდეგ გადადგა ნაბიჯები, მათ შორის დააპატიმრეს ანჯეი პოჩობუტი, პოლონური წარმოშობის ბელარუსი ჟურნალისტი და პოლონური უმცირესობის ლიდერი. 2025 წლის ზაფხულში პოლონეთის სასაზღვრო სამსახურმა დააფიქსირა თითქმის 13800 არაკანონიერი გადაკვეთის მცდელობა. მაშინ როცა წინა წელს იგივე პერიოდში 7500 შემთხვევა დაფიქსირდა, რაც 83%-იან ზრდას ნიშნავს ერთ წელში. პოლონეთის ხელისუფლებამ ასევე დააფიქსირა ხანძრების გაჩენისა და სხვა სახის საბოტაჟის მცდელობების ზრდა, მათ შორის ჯაშუშობა. სექტემბრის დასაწყისში კი ბელარუსის პოლიციამ დააკავა პოლონელი ბერი, რომელსაც ზაპად 2025-ის სამხედრო წვრთნების შესახებ პოლონეთისათვის ჯაშუშური ინფორმაციის მოგროვება დააბრალეს. თუმცა პოლონეთის მთავრობამ ეს ბრალდებები აბსურდად შეაფასა.
დრონების ინციდენტის შემდეგ პოლონეთსა და ბელარუსს შორის არსებული სასაზღვრო დაპირისპირება იმდენად გამწვავდა, რომ ამან ჩინეთიც დააზარალა და აი რატომ. თუ ვიდეოს ჯერ კიდევ უყურებ, ესე იგი ფაქტებზე დაფუძნებული გეოპოლიტიკური ანალიზი გაინტერესებს. ამიტომ გამოიწერეთ ცნობისთვის და შემოუერთდით ჩვენს 10,000-ზე მეტ მაყურებელს. პოლონეთსა და ბელარუსს შორის სასაზღვრო გადაზიდვები ჩინეთის ვაჭრობის მნიშვნელოვანი რგოლია, რაც ცნობისთვის მაყურებელმა ამ ვიდეოდან უკვე კარგად იცის. ამ არხზე ბევრს ვსაუბრობთ ჩინეთის სარტყელისა და გზის პოლიტიკაზე, რომელიც წარმოადგენს გლობალურ სატრანზიტო ჯაჭვს ჩინური საქონლის ექსპორტისათვის. ამ გზაზე მნიშვნელოვან როლს თამაშობს ჩინეთ-ევროპის სარკინიგზო ექსპრესი, რომელიც ჩინეთს ევროპასთან ბევრად უფრო სწრაფად აკავშირებს, ვიდრე საზღვაო ან საჰაერო გადაზიდვები. ამ სარკინიგზო გადაზიდვების 90% კი სწორედ ბელარუსისა და პოლონეთის საზღვარს გადის. ამ მარშრუტზე ჩინეთსა და ევროკავშირს შორის ტვირთბრუნვა 2024 წელს 10.6%-ით გაიზარდა, ხოლო ტვირთბრუნვამ 85%-ით მოიმატა და 25 მილიარდ ევროს გადააჭარბა. ახლა ეს დერეფანი წარმოადგენს ევროკავშირი ჩინეთის მთლიანი ვაჭრობის 3.7%-ს, მაშინ როცა 1 წლის წინ ეს მაჩვენებელი 2.1% იყო. ეს გზა სასიცოცხლო ხაზი გახდა ისეთი კომერციული გიგანტებისთვის, როგორებიცაა ტემუ და შეინი. შესაბამისად, ბელარუსსა და პოლონეთს შორის საზღვრის ჩაკეტვა ჩინეთისათვის არც ისე პატარა პრობლემაა. სწორედ ამიტომ ჩავიდა ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ვან ი პოლონეთში მისი ევროპული ტურნეს ფარგლებში. ჩინეთის არგუმენტი მარტივია. გლობალური ვაჭრობა ყველა მხარისათვის მომგებიანია, ხოლო პოლონეთი ამ შემთხვევაში უპირატესობას თავდაცვას ანიჭებს. პოლონეთის შინაგან საქმეთა მინისტრმა მარჩინ კერვინსკიმ განაცხადა, რომ ქვეყანას საზღვარს მაშინ გახსნის, როცა გარანტია ექნება, რომ ქვეყანას არ ემუქრება არანაირი პროვოკაცია. იქიდან გამომდინარე, რომ პოლონეთზეა დამოკიდებული საზღვრის გახსნის გადაწყვეტილება, ის უპირატეს მდგომარეობაშია და შანსი აქვს ჩინეთთან სასარგებლო მოლაპარაკებები აწარმოოს და ასეც მოხდა. პოლონეთი ევროპაში ფრინველის პროდუქტის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი მწარმოებელია და დიდი ხანია ჩინურ ბაზარზე იმპორტის განახლებას ცდილობდა, რომელიც 2024 წელს პოლონეთში გავრცელებული ფრინველის გრიპის გამო შეწყდა. ახლა კი მას პარტნიორობის განახლების რეალური შანსი მიეცა. პოლონეთის მთავრობის ოფიციალური გვერდის მიხედვით, პოლონური ფრინველის იმპორტზე შეთანხმება იმავე დღეს გაფორმდა ჩინეთის საბაჟო გენერალურ ადმინისტრაციასა და პოლონეთის სოფლის მეურნეობის სამინისტროს შორის. 2025 წელს პოლონეთის ეკონომიკამ ასევე $1 ტრილიონ გადააჭარბა, რის შემდეგაც ხელისუფლებას გაუჩნდა ამბიცია შეერთებოდა G20 ჯგუფს, რაც წარმოადგენს მსოფლიოს 19 ყველაზე მსხვილი ეკონომიკებისა და ორი ორგანიზაციის ევროკავშირისა და აფრიკული კავშირის ერთობას. ჩინეთი მიესალმა პოლონეთის ამ მისწრაფებას, რაც საფუძველს იძლევა ვივარაუდოთ, რომ ჩინეთმა შეიძლება მხარი დაუჭიროს პოლონეთის გაწევრიანებას G20 ჯგუფში. აღსანიშნავია, რომ დონალდ ტრამპმა პოლონეთის პრეზიდენტი კაროლ ნავროსკი მისი თეთრ სახლში ვიზიტისას 2026 წლის G20-ის სამიტზე დაპატიჟა მაიამიში. ოფიციალური ინფორმაციით შეხვედრაზე ასევე განიხილა უკრაინაში მიმდინარე ომისა და პოლონეთის საჰაერო სივრცეში დრონების შეჭრის საკითხი, რაზეც ჩინეთის საგარეო მინისტრმა დიპლომატიურად განაცხადა, რომ დაძაბულობის ესკალაცია არც ერთი მხარის ინტერესში არ შედის და იმედი გამოთქვა, რომ პოლონეთ-ბელარუსის საზღვარზე ვითარება მალე ნორმალიზდება. რომ შევაჯამოთ, პოლონეთის მხრიდან მყისიერი და მკაცრი რეაგირება თავის საჰაერო სივრცეში უცხო დრონების შეჭრაზე მნიშვნელოვანი გზავნილია, როგორც რუსეთისთვის, ისე ბელარუსისთვის, ჩინეთისთვის და სხვადასხვა მხარეებისთვის. თუ ამ ქმედებით რუსეთი ნატოს რეაქციებს ტესტავს, მაშინ ალიანსმა უნდა დაანახოს რუსულ ღერძს, რომ ასეთ ნაბიჯებს სათანადო პასუხი მოყვება. ჩინეთისათვის ეკონომიკური ზარალის მიყენება კი ამცირებს რუსეთისა და ბელარუსის ინტერესს გააგრძელონ ზეწოლა პოლონეთზე, რადგან რუსეთს არ აწყობს თავისი ნავთობის ყველაზე მსხვილი მყიდველის, ჩინეთის დაზარალება ჰიბრიდული მეთოდებით. თქვენ როგორ ფიქრობთ, იყო თუ არა პოლონეთში შეჭრილი დრონები რუსული პროვოკაცია და იყო თუ არა ამაზე ნატოსა და ევროკავშირის პასუხი პროპორციული?
დაველოდებით თქვენს კომენტარებს. ვიდეოს ბოლოს მადლობას ვუხდი ერთგულ მაყურებელს. თქვენ კი თუ გეოპოლიტიკა გაინტერესებთ და არხი ჯერ არ გამოგიწერიათ, გეტყვით რომ ცნობისთვის არის დამოუკიდებელი ინიციატივა სპონსორის გარეშე და განვითარებაში მხოლოდ თქვენი თანადგომა გვეხმარება. ამიტომ შემოერთდით ჩვენს ათასობით მაყურებელს. უფრო მრავალფეროვანი კონტენტისათვის კი გამომყევით Instagram-ზე, TikTok-ზე, X-ზე და Spotify-ზე. შევხვდებით ამ ვიდეოში, სადაც მეც გაიგებთ მსოფლიო სავაჭრო გზებზე და მათ შორის საქართველოზე გამავალ შუა დერეფანზე.